ჩვენ ხედავთ რომ ქართულოსნების ერთ-ერთი გათვლა არის ის რომ რეაქცია არ მოყვება მათ უკიდურესად საგანგაშო მოქმედებებს რაც ჩვენ ნახეთ მიხეილ სააკაშვილთან მიმართებაში აბსოლუტური უგულებელყოფა სამედიცინო მონაცემების და პირდაპირ სიცოცხლის და ჯანმრთელობის დაზიანება მიზანმიმართული ყველანაირი წესების დაცვის გარეშე იმ სამსახურების გაუქმება რაც მათ არ მოწონთ მოსამართლეების ღია დაანონსებული დევნა და ეს ყველაფერი ხდება ჩქარჩქარა წინა ახალ საახალწლო პერიოდში რომ ეს ყველაფერი დარჩეს რეაქციის გარეშე ამ შეხვედრის მიზანი იყო სწორედ ამის დემონსტრირება რომ რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ურეაქციოდ არ იქნება საბოლოო ჯამში ფასი რომელსაც ქართულოსნებმა ამის გადაიხდის იქნება ძალიან მაღალი მაგრამ ჩვენი ამოცანაა რომ ეს იყოს უფრო სწრაფად ვიდრე გვიან იმიტომ რომ მეტი და მეტი ზიანია შემდეგი ინსტიტუტები იქნება რომელიც დაზიანდება მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის გამარება შემოუბრუნებელი იყოს უბრალოდ ამიტომ რა თქმა უნდა ჩვენ რაღაც ახალწლო რეჟიმში ვერანაირად ვერ ვიქნებით და ყველა ამ საკითხზე გვექნება რეაგირება.